მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ პრაქტიკული სახის მეცადინეობას და დღევანდელ ვიდეოში განვაგრძობთ CSV ფორმატის მონაცემების დამუშავებას. ვაგრძელებთ წინა ვიდეოს, სადაც ჩვენ დავამუშავეთ მანქანის მონაცემები, რომლებიც Excel-ის ფაილში ქონდა გაშვებული. ამის მიხედვით შევქმნით ჩვენ car კლასი, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. შევურჩიეთ მას შესაბამისი property, ანუ რაც უნდა გქონოდა. და დაუწერეთ parse მეთოდი, რომლის მოვალეობაც იყო, რომ string-ის ფორმატში გადაცემული data, ანუ ერთი მონაცემი, გადაიყვანა car-ის ობიექტში. მოდი შევამოწმოთ, თუ როგორ მუშაობს ეს ჩვენი ფუნქცია, გავუშვათ ჩვენი პროგრამა და დავინახავთ, რომ parse data-ში შენახული არის მონაცემი. ანუ ყველაფერი შენახული არის სწორად. ანუ ერთი ცალი მანქანა, ერთი ცალი string-ის ფორმაში ჩაწერილი მანქანის ობიექტი გადავაქციეთ ჩვენს მიერ შექმნილი car ტიპის ობიექტად. მაგრამ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ აი ამ CSV ფაილში ყველა მონაცემი რაც არის, ყველა გადავაქციოთ მანქანის ობიექტად და ყველა ამ მონაცემზე რაღაცა манипуляციები მოვახდინოთ. კონკრეტულად რა манипуляციებზე საუბარი. ჩვენი მოვალეობაა, რომ მოვძებნოთ ყველა BMW, ანუ ყველა BMW და მოვძებნოთ 10 ყველაზე ეკონომიური მანქანა ჩვენს ფაილში. და საბოლოოდ მოდი, როდესაც ამ ამოცანებს ამოვხსნით, რაც დასმული გვაქვს აქ, საბოლოოდ მოდი ეს ჩვენი მონაცემები ჩავწეროთ მონაცემთა ბაზაში და ამისთვის გამოვიყენოთ entity framework. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაც უნდა გითხრათ არის ის, რომ ჩვენი წინა ვიდეოს შემდეგ განვაახლე სამუშაო გარემო და ჩავიწერე Visual Studio-ს განახლებული ვერსია, სადაც კონსოლური აპლიკაცია ცოტა განსხვავდება თავისი წინამორბედისაგან. მაგრამ ამან არ შეგაშინოთ, ჩვენ რაც გვჭირდება ყველაფერი ერთ-ერთში მაქვს გადმოწერილი ისე, როგორც ვაკეთებდი წინა ვიდეოში და ჩვეულებრივ შეგვიძლია განვაგრძოთ მუშაობა. ის თუ როგორ განსხვავდება ახალი Visual Studio თავის წინამორბედისაგან, თუ გაინტერესებთ, შემიძლია ამაზეც რა განსხვავებები არის ახალ ვერსიაში, ამაზე ცალკე ვიდეო ჩავწერო. მაგრამ თუ თქვენი სურვილი იქნება, გამომიხმაურეთ კომენტარებში. ახლა კი მოდი დავიწყოთ მუშაობა და აი ეს ჩვენი parse ფუნქცია გამოვიძახოთ data-ს ყველა ობიექტისთვის. ამისთვის მოდი ეს parse ფუნქცია, რომელიც ერთი კონკრეტული ობიექტისთვის ვარ გამოძახებული, წავშალოთ და დავწეროთ for ციკლი, იმისთვის რომ გადავუაროთ data-ს ყველა ობიექტს. For ციკლი რომ დავატრიალოთ data-ს length-მდე. ამის შემდეგ for ციკლის შიგნით გამოვიძახოთ car ობიექტის parse ფუნქცია, რომელსაც გადავცემთ data-ს is, ანუ data-ს ყველა ობიექტს. ეს ფუნქცია წარმატებით დაპარსავს ყველა ინფორმაციას, რომელიც data-ში გვხვდება, მაგრამ ეს ინფორმაცია ჩვენ სადღაც უნდა დავიმახსოვროთ. ეს data გადაკეთდება car ტიპის მასივად, ანუ car-ების მასივს, დავარქვათ cars, ეს უდრიდეს new cars და ამის ზომა უნდა იყოს data-ს length-ი. ამას ვწერთ ციკლის გარეთ და ამის შემდეგ cars-ის ყველა ელემენტი გავუტოლოთ ჩვენს მიერ დაპარსულ data-ს. ამის შემდეგ ქვევით დავწეროთ console readline-ი, იმისთვის რომ არ გაგვეთიშოს პროგრამა და ამ console readline-ზე დავსვათ debugger-ის ნიშანი, ანუ გაჩერების წერტილი. გავუშვათ ჩვენი პროგრამა და დავინახავთ, რომ მოხდება exception-ი, რომელიც გვეუბნება, რომ შემომავალი string-ის ფორმატი არასწორია, ამიტომ მონაცემების გადაყვანა ვერ მოხერხდება. რატომ ხდება ეს? ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენს Excel-ის ფაილში, ანუ vehicles CSV ფაილში, სულ პირველი მონაცემი, რომელიც ხდება, ეს არის სათაური. შესაბამისად, მისი გადაყვანა ვერ ხერხდება, ბუნებრივია, იმიტომ რომ car-ის ობიექტად სათაური ვერ გარდაიქმნება.
ამიტომ ეს სათაური უნდა წავშალოთ და ისე ხელახლა გავუშვათ პროგრამა. პროგრამის გაშვების შემდეგ დავინახავთ, რომ ჩვენს cars მასივში, რომელიც შევქმნით, ჩაიწერება უკვე ყველა მონაცემი, რომელიც არის ჩვენს vehicles CSV ფაილში. ანუ ყველა მონაცემი გარდაქმნილია cars-ის მასივად. ძალიან კარგი. ყველაფერი მუშაობს, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი მიზანი შესრულებულია, რა მიზანი გვქონდა. მაგრამ რაც არ მომწონს ამ კოდში არის ის, რომ ეს ფუნქცია არის გარეთ გამოდგმული და არ არის generic-ი. ანუ მორგებულია კონკრეტულად cars-ის მასივზე, კონკრეტულად რაღაცა ტიპზეა დამოკიდებული და ეს არ მომწონს. მინდა რომ ეს შევცვალოთ. მაგრამ მოდი პირველ რიგში ეს შევიტანოთ რაღაცა ფუნქციაში. ამიტომ შევქმნათ რაღაცა static ფუნქცია, რომელიც უნდა აბრუნებდეს car-ის მასივს და დავარქვათ ამას convert all. ამ ფუნქციას ერქვა convert all. ეს უნდა იღებდეს რაღაცა string ტიპის მასივს, რომელსაც ქვია რაღაცა data. და ეს ფუნქცია თავის შიგნით უბრალოდ უნდა თავის ტანში უნდა ასრულებდეს იმას, რაც გვიწერია ზევით. ამიტომ ზედა კოდი დავაკოპიროთ და უბრალოდ ჩავსვათ ამ ფუნქციის შიგნით და საბოლოოდ return cars. მოდი შევამოწმოთ. გამოვიძახოთ convert all ფუნქცია, გადავცეთ data დასამუშავებლად და შევინახოთ ეს რაღაცა var result სვლაჩი, რომელსაც თუ გავუშვებთ, შედეგი იქნება იგივე. ყველა ობიექტი გაიპარსება და დაბრუნდება მანქანების მასივი. ძალიან კარგია ეს ფუნქცია, რაღაცა ლოკალურ ერთსივრცეშია მოქცეული ეს კოდი და არ არის გამოდგმული. მეორე პრობლემა, რაც აღვნიშნეთ, ეს არის რომ ეს ფუნქცია არის, ეს მეთოდი არის დამოკიდებული კონკრეტულ ტიპზე. ანუ დამოკიდებული არის რაღაცა string მონაცემზე და რაღაცა car მონაცემზე. ეს არ მომწონს, ამიტომ მოდი ეს კოდი გადავაკეთოთ generic-ად. რა ტიპის generic-ებთან უნდა ვიმუშაოთ, ხო? ანუ string-ი, უნდა იღებდეს ერთ რაღაცა განსხვავებულ ტიპს და უნდა გადაყავდეს ეს ტიპი, ამ ტიპის კორექცია უნდა გადაყავდეს მეორე განსხვავებულ ტიპში. ამიტომ დავარქვათ აი ამ მიმღებ პარამეტრს, ანუ data-ს დავარქვათ t source-ი და t result-ი დასაბრუნებელ პარამეტრს, ხო? შესაბამისად, ამან უნდა აიღოს არა კონკრეტულად string-ის მასივი აქ, არამედ უნდა აიღოს t source-ის მასივი, რომელსაც ერქმევა არა data, არამედ ერქმევა source. ამიტომ ყველგან სადაც წერია data გადავაკეთოთ და დავუსვათ სახელი source. ეს უფრო ლოგიკური სახელია დამეთანხმებით. და ანალოგიური რაღაცა ჩავატაროთ დაბრუნების შემთხვევაშიც, უკვე car-ის მასივს კი არ უნდა აბრუნებდეს კონკრეტულად, უნდა აბრუნებდეს t result-ის მასივს. ამიტომ სადაც car-ის ობიექტი გვაქვს, ყველგან გადავაკეთოთ და ჩავსვათ t result-ი და სადაც ქვია cars, გადავაკეთოთ სახელი და დავარქვათ result. ეხლა ვხედავთ, რომ ციკლის ტანში წითლდება, ანუ ეს ფუნქცია, ეს კოდის ეს ნაწილი ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე კონკრეტულ ტიპზე აღარ ვართ დამოკიდებული და ვართ generic-ზე. ამიტომ რაღაცა generic ტიპის დელეგატი უნდა გადავცე აქ ისეთი, რომელიც აი ამ ერთ ობიექტს გადააკონვერტირებს მეორე ობიექტში. და ესეთი ტიპის დელეგატი არის funky, რომელსაც შეგვიძლია რომ დასაბრუნებელი ტიპის და მისაღები პარამეტრების ჩვენვე შევურჩიოთ. ამიტომ ციკლის შიგნით რა კოდის წერია, ეს კოდი წავშალოთ და აი აქ მეორე პარამეტრად გადავცეთ რაღაცა funky, რომელიც იღებს ორ ობიექტს, ამ t source და t results. და ამას დავარქვათ converter. აი ხა ამ for ციკლის შიგნით უნდა გამოვიძახოთ converter-ი, გადავცეთ ის ობიექტი, რომლის შეცვლაც გვინდა, ანუ source-i, ოთხკუთხა ფრჩხილებში i და ამის ნამუშევარი შედეგი უნდა დავიმახსოვროთ result-i სვლაჩში.
ხო, ну ეხლა ჩვენი convert all ფუნქცია ელოდება ჩვენგან რაღაცა funks და ჩვენთვის ეს funky არის car parse მეთოდი, ხო? ამიტომ გადავცეთ car parse. შედეგი დამახსოვრებულია ამ result სლათში, თუ გავუშვებთ, დავინახავთ, რომ ეს ფუნქცია იმუშავებს ზუსტად ანალოგიურად, ანუ ყველა მონაცემი დაკონვერტირდება და შეიქმნება მანქანის ობიექტი, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ ეს არის უფრო მოქნილი ფუნქცია, ეს კონკრეტულად ერთ ტიპზე აღარ არის დამოკიდებული, ანუ ამას შეუძლია ნებისმიერი ტიპის ერთი მონაცემი გადაიყვანოს მეორე ტიპის მონაცემად, ანუ ნებისმიერი source-ის მასივი შეუძლია რაღაცა result-ების მასივად გადააქციოს და დაგვიბრუნოს. ხო, ну ეს ფუნქცია ჩვენ ხელით დავწერთ, მაგრამ რეალურად შეგვეძლო რომ ხელით არც დაგვეწერა, იმიტომ რომ C#-ში კონკრეტულად RI კლასში უკვე ინტეგრირებული არის ეს ფუნქცია და ქვია ზუსტად იგივე სახელი, რაც დავარქვი მე. ანუ convert all. ესეც ელოდება რაღაცა source, რომელიც არის generic ტიპი და რაღაცა converters, რომელიც არის delegate, ხო? ამიტომ თუ გამოვიძახებთ ამ RI convert all ფუნქციას, შეგვიძლია ჩვეულებრივად გადავცეთ data, შეგვიძლია ამასაც გადავცეთ car parse მეთოდი, დავიმახსოვროთ ესეც რაღაცა result სლათში და გავუშვათ პროგრამა, დავინახავთ რომ შედეგი იქნება იგივე. მაგრამ ნუ ნახეთ როგორ მუშაობს ეს convert all-ის და დავწერეთ მისი ჩვენეული რეალიზაცია. ამიტომ მოდი იმათი დაწერილის მაგივრად გამოვიყენოთ ჩვენს მიერ დაწერილი ფუნქცია, მით უმეტეს რომ კიდე მინდა რომ რაღაცა გაჩვენოთ. ეხლა ეს კი ზოგადი ტიპია, ნებისმიერ მონაცემს ერგება, მაგრამ მაინც არ მომწონს ეს მეთოდი ჩვენს მიერ დაწერილი, იმიტომ რომ ეს არის კონკრეტულად მასივებისთვის გათვლილი. თუ მე დავუშვათ მომინდება რომ გავაკეთო ესეთი რაღაცა, რომ აი ეს ჩვენი მონაცემები data-s ტიპი, ხო? აი დავაკოპირო ქვევით. შევინახო რაღაცა list string-ში და უკვე არა წავიკითხო არა როგორც მასივი, არამედ წავიკითხო როგორც list-ი. და ამას დავარქვათ რაღაცა data list. ხო? აი ეს data list-ი რო გადავცე ამას, ეს არ იმუშავებს, იმიტომ რომ ეს convert all-ი ჩემგან ელოდება რაღაცა generic massivs. ამიტომ სხვა ტიპის კოლექციებზე ეს ვერ იმუშავებს. ამიტომ მე აქ test source-ის massive კი არ უნდა გადავცე კონკრეტულად. უნდა გადავცე რაღაცა generic ტიპი, რომელიც ყველანაირი კოლექციისთვის იქნება მორგებული. ამიტომ მე აქ უნდა გადავცე ისეთი ტიპი, რომელიც საერთოა როგორც massive-ისთვის, ასევე list-ისთვის. და ესეთი ტიპი არის ინტერფეისი iList-ი, რომელიც შეგვიძლია აქ გამოვიყენოთ. თუ გადავცემ t-source-ის iLists, დავინახოთ რომ პრობლემა არ იქნება, სამაგიეროდ აქაც t-result-ების მასივი კი არ უნდა დავაბრუნოთ, არამედ უნდა დავაბრუნოთ iList-ი t-result-ისთვის. აქაც უნდა გავაკეთოთ იგივე, სადაც მასივი გვაქვს, მოკლედ ყველგან ვცვლით iList-ით. აქაც უნდა იყოს t-result-ების iList-ი. და უბრალოდ ზომა უნდა იყოს არა length-ამდე, არამედ count-ამდე, იმიტომ რომ iList-ს აქვს count-ი. ანალოგიურად ციკლს უნდა დავატრიალოთ source-ის count-ამდე და დავინახავთ რომ ზევით ფუნქცია, რომელიც წეგან error-ს აგდებდა data list-ს როცა გადავცემდით, უკვე გასწორდება და მისი გაშვების შემთხვევაში შედეგი იქნება იგივე. ანუ ეს უკვე იმდენად მოქნილი ტიპია, რომ list-ის შემთხვევაში თავისუფლად იმუშავებს და massive-ის შემთხვევაში, ანუ გადავცეთ data ან data list-ი, ამის მნიშვნელობა აღარ აქვს, იმდენად ზოგადი ტიპია, რომ ორივეს მოიცავს. ეხლა მოდი data list-ი წავშალოთ და ისევ massive-ებზე გავაგრძელოთ მუშაობა. ხო, გვაქვს result ცვლადი, მოდი ამას უფრო ნორმალური სახელი დავარქვათ და დავარქვათ converted data. და ეს var ტიპიც გადავაკეთოთ და ეს არის iList-ი ქარებისთვის, ანუ მანქანების iList-ი.
ესე უფრო ცხადი სახით დაინახავთ შედეგს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უკვე გვაქვს converted data, ანუ მანქანების რაღაცა i-list-ი, ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ შევუდგეთ აი ამ ჩვენი ამოცანების შესრულებას. პირველი ამოცანა ეს არის მოძებნეთ ყველა BMW. ანუ ჩვენ უნდა დავწეროთ ისეთი მეთოდი, რომელიც მოძებნის ყველა ელემენტს გადაცემულ კოლექციაში. ანუ ყველა იმ ელემენტს, რომელიც აკმაყოფილებს რაღაცა გარკვეულ პირობას. დასაწყისისთვის გეტყვით, რომ C# არსებულ კოლექციებს უკვე აქვს ეს ფუნქცია, მაგალითად თუ ჩავხედავთ arrays class, ანუ massive-ის class, ესეთი ფუნქცია უკვე შეგვხვდება და მას ეწოდება find all, ანუ მოძებნე ყველა ელემენტი, რომელიც აკმაყოფილებს გადაცემულ პირობას. ეს იღებს რაღაც generic ტიპის massive-ს და predicate-ს, რომელიც რაღაცა პირობის გამომხატველია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ესეც გამოვიყენოთ, მაგრამ რატომ? მოდით დავწეროთ ჩვენეული რეალიზაცია, ისევე როგორც დავწეროთ convert all-ის ჩვენეული რეალიზაცია. და მოდი ბარემ უფრო წინ წავიდეთ და არა მარტო generic ტიპის ფუნქცია დავწეროთ, რომელიც ტიპზე იქნება, ტიპისთვის იქნება generic-ი. არამედ ისეთი ფუნქცია დავწეროთ, როგორც ნებისმიერ კოლექციას მოერგება. ანუ გადავცეთ i-list-ი, ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ i-list ინტერფეისი, როგორც გამოვიყენეთ convert all-ის დაწერისას. ნუ რა ტიპს უნდა აბრუნებდეს ეს ჩვენი ფუნქცია? ეს უნდა აბრუნებდეს რაღაცა ტეების i-list-ს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ფუნქციის დაწერისას უკვე მხოლოდ ერთი ტიპის მონაცემთან მუშაობთ და არა ორ ტიპთან. ამიტომ დავწეროთ static i-list t. ფუნქციას დავარქვათ სახელი find all და გავხადოთ generic, ანუ t ტიპის, ხოლო გვალფრხილებში გადავცეთ რაღაცა i-list-ის ტიპის კოლექცია, collection და predicate delegate. predicate ვიცით რა ტიპია, რა ტიპის delegate-ია, მას შეუძლია მიინიჭოს ისეთი ფუნქცია, რომელიც იღებს რაღაცა generic ტიპს და აბრუნებს შედეგად bools. ამიტომ ამ predicate-ს ფრხილების შიგნით დავარქვათ სახელი predicate. ეხლა უკვე შეგვიძლია დავატრიალოთ ციკლი collection-ის count-ამდე, for ციკლს ვატრიალებთ და დავწეროთ if predicate და ფრხილებში გადავცეთ collection-ის i. ესეთ შემთხვევაში collection is ელემენტის დამახსოვრება უნდა მოხდეს რაღაცა ტიპის კოლექციაში, რომელიც იქნება i-list-ი. ამიტომ ციკლის გარეთ შევქმნათ i-list ტიპის კოლექცია, რომელიც იქნება t ტიპის, ანუ generic-ი და სახელად ერქმევა, მოდი დავარქვათ result-ი და ეს უნდა უდრიდეს new lists. ანუ ეს უნდა იყოს რაღაცა list-ის ტიპი და ყველა ის ელემენტი ჩვენს კოლექციაში, რომელიც აკმაყოფილებს აი ამ predicate პირობას, უნდა დავიმახსოვროთ აი ამ result swatch-ში. იმისათვის რომ დავიმახსოვროთ, უნდა გამოვიყენოთ add ფუნქცია, რადგან ეს ჩვენი result-ი არის list-ი. გამოვიძახოთ result add collection i. ანუ ამ result-ში უნდა ჩაემატოს ყველა ის ტიპი, რომელიც აკმაყოფილებს predicate-ში გადაცემულ პირობას. მოდი ახლა ნახოთ, როგორ მუშაობს ეს ჩვენი მეთოდი. find all ფუნქცია დავწეროთ, გადავცეთ პირველ პარამეტრად converted data, რომელიც აქ გვაქვს შექმნილი და მეორე პარამეტრად გადავცეთ predicate. predicate გადავცეთ რა თქმა უნდა ანონიმურად და დავწეროთ შემდეგი პირობა. x-ი გადადის, x-ის make-ი უდრის BMW-ს. ანუ ანონიმურად ეს იღებს ფუნქციას, რომელიც გვეუბნება, რომ მოძებნე ყველა ისეთი ელემენტი, რომლის make-ი, ანუ დასახელება უდრის BMW-ს. ეს შედეგი შევინახოთ რაღაცა i-list car ტიპის swatch-ი, რომელსაც ერქმევა სახელად BMW-ს. გავუშვათ ჩვენი პროგრამა და დავინახავთ, რომ შედეგი, რომელიც იქნება
ყველა სახელი, ანუ ყველას make იქნება BMW. ანუ თუ თავადაც დაათვალიერებთ, დაინახავთ, რომ ყველას შედეგი არის სწორი. ანუ ყველას შედეგი არის BMW. ხო, აი, ესე ვიპოვეთ ყველა BMW. მეორე დავალება შეგვიძლია უკვე დავიწყოთ მის შესრულება და ეს დავალება გვეუბნება, რომ მოვძებნოთ 10 ყველაზე ეკონომიური მანქანა ჩვენს მანქანებს შორის. ხო, პირველ რიგში მოდი ვთქვათ, როგორ უნდა განვსაზღვროთ, რომელი არის ეკონომიური. ანუ ყველაზე ეკონომიური არის ის მანქანები ჩვენს მონაცემებში, რომლებიც შერეულ გზაზე, ანუ შერეულ ტრასაზე, ანუ საშუალოდ გადიან ყველაზე მეტს. ხო, ну ჩვენს მონაცემებში საშუალო არის combined property-ში დამახსოვრებული, ანუ ჩვენს მოდელებს თუ ჩავხედავთ ჩვენი მანქანის მოდელს, აი ეს combined გამოხატავს საშუალოდ რამდენს გადის ეს ჩვენი ერთი მანქანა, ხო? ანუ ეს combined არის ქალაქში გამავლობისა და ტრასაზე გამავლობის საშუალო გამოყვანილი და გაერთიანებული არის ამ combined სვლაჩი. ამიტომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ, ანუ რომელსაც უფრო მეტი აქვს ეს combined, ის გამოდის ყველაზე ეკონომიური მანქანა. ანუ ლოგიკა არის ესეთი. ხო, ეხლა მოვიფიქროთ, როგორ უნდა ავიღოთ 10 ყველაზე ეკონომიური. პირველ რიგში უნდა ჩვენია ეს კოლექცია, ეს ჩვენი მანქანების მასივი, თუ ფაილი თუ რაც არის, უნდა დავალაგოთ, ანუ დავასორტიროთ ეკონომიურობის პრინციპით. ანუ sort ფუნქცია უნდა გავაკეთოთ, ანუ დალაგების ფუნქცია უნდა გავაკეთოთ ისეთი, რომელიც აი ამ მანქანებს დაალაგებს და შემდეგ 10 ყველაზე ეკონომიური მანქანა უნდა ამოვირჩიოთ. მაგრამ მოდი ეს გავაკეთოთ შემდეგ ლექციაში, იმიტომ რომ სორტის ფუნქციას, სორტის ალგორითმს ცოტა სპეციფიური ახსნა ჭირდება და დროს წაიღებს. ამიტომ ძალიან როგორ გაგვეწელოს გაკვეთილი, თქვენც რო არ გაგიჭირდეთ რაღაცეების გააზრება, ჯერ ეს ფუნქციონალი გაიაზრეთ, დაწერეთ დამოუკიდებლად და შემდეგ ლექციაში უკვე მივხედოთ დალაგებას და მონაცემების ბაზაში ჩაწერას. მადლობა ყურადღებისთვის, იმედია მოგეწონათ ვიდეო და თუ ასეა, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და ურჩიოთ არხი მეგობრებს, ვისაც სურს რომ შეისწავლოს C# და შეისწავლოს პროგრამირება. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ პრაქტიკული სახის მეცადინეობას და